დიდი ხანია პარტიის ფარგლებს გასდა. თანაპარტიელები ერთმანეთს პრეტენზიებს უკვე საჯაროდ სოციალურ ქსელში უყენებენ. ქართული მედიის ყურადღება გასულ კვირას ჩიორა თაქთაქიშვილის Facebook სტატუსმა მიიპყრო, სადაც ის სერგო რატიანსა და გიგა ბოკერიას ღიად დაუპირისპირდა. როგორც ჩანს, სააკაშვილისა და ბოკერიას გუნდების ბრძოლა ლიდერობისათვის დღითი დღე კიდევ უფრო გამძაფრდება. სავარაუდოდ ეს დაპირისპირება დიდი განხეთქილებით და გაყრით დასრულდება. ყველაფერი კი 20 იანვარს ნაციონალური მოძრაობის ყრილობაზე გაირკვევა, სადაც დელეგატებმა პარტიის ახალი თავმჯდომარე უნდა აირჩიონ. მირიან გორგოძის რეპორტაჟი. კობა ხაბაზი, თავისუფალი ზონის დამფუძნებელი და რეგიონული დეპარტამენტის გურიის კოორდინატორი. გოგა ონიანი, ნაციონალური მოძრაობის იურისტი, პარტიის აქტივისტების ადმინისტრაციული და სისხლის სამართლებრივი დევნის საკითხებზე. ზურაბ ცერცვაძე, ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარობის კანდიდატი საჩხერეში და რეგიონული დეპარტამენტის იმერეთის კოორდინატორი. ნაციონალური მოძრაობის ამ პარტიულ მუშაკებს პარტია აღარ დააფინანსებს. ამერიდან მათ მხოლოდ ენთუზიაზმით მოუწევთ მუშაობა, თუ კი გადაწყვეტენ და პარტიაში დარჩებიან. მათი ნაციონალური მოძრაობიდან ერთგვარი გარიყვის შესახებ ინფორმაცია პირველმა ნაციონალების ერთ-ერთმა ძველმა და გამოცდილმა კადრმა ჩიორა თაქთაქიშვილმა გააჟღერა. სოციალური ქსელის საშუალებით ის საზოგადოებას ატყობინებს, რომ ამ ადამიანებს პარტიაში განსხვავებული შეხედულებების გამოდევნიან. ეს ადამიანები ღიად გამოთქვამდნენ პოზიციას და მხარს უჭერდნენ დიდი 7000 კაციანი ყრილობის ჩატარებას. დღეს ისინი შემცირებაში მოაყოლა შიდა დემოკრატიის სახელით მოქმედმა ნაციონალური მოძრაობის მართველმა გუნდმა. დარწმუნებული ვარ, რომ თითოეული მათგანი უხელფასოდაც ყველაფერს გააკეთებს ივანიშვილის რეჟიმის დასამარცხებლად, მაგრამ სირცხვილია, ძალიან დიდი სირცხვილი. საუბარი ვიღაცის, ასე თქვა, დისტანცირებაზე პარტიი და საერთოდ აბსურდულია და არის ანუ რა ვიყოთ მაშინ მოსაზრებას იმის შესახებ, რომ ეს ადამიანები, ვიზეც ჩვენ საუბრობთ, გარკვეულწილად საპირისპირო ფლანგის წარმომადგენლები არიან და გასხვებული მოსაზრების და შეხედულების. ანუ თქვენ სწორედ იმიტომ არსებობთ, რომ დაადგინოთ სიმართლე. ჟურნალისტები, მადლობა. ამ შემთხვევაში ეს ადამიანები, ბატონ სერგო, არიან ის ადამიანები, რომელსაც გასხვებული მოსაზრებები აქვს პარტიაში. გასხვებული მოსაზრებები ძალიან ბევრსთან დაკავშირებული. გასხვებული მოსაზრებები სხვადასხვა მიმართულებით არსებობს. მათი ფუნქციების შემცირება უკავშირდება სასწორი არა, რაიმული ორგანიზაციის თავმჯდომარეებია. ნაციონალური მოძრაობის მართველი გუნდი, რომელზეც ჩიორა თაქთაქიშვილი საუბრობს, დღეს გიგა ბოკერიას მეთაურობით ის ადამიანები არიან, ვინც ყოფილი პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის მოწოდების მიუხედავად საპარლამენტო არჩევნებს ბოიკოტირება არ გამოუცხადეს და პარლამენტში შევიდნენ. საგულისხმოა, რომ ნაციონალური მოძრაობის 27-ვე წევრმა, ვინც სადეპუტატო მანდატი მოიპოვა, პარტიის პოლიტსაბჭოზე ხმა არჩევნების ბოიკოტირების საწინააღმდეგოდ მისცა. თუმცა დღეს ეს ბირთვი პარტიაში არსებულ განხეთქილებაზე ღია და ხანგრძლივ კომენტარებს აშკარად ერიდება. არაფერი განსაკუთრებული არ ხდება, ჩოლებრივი შეცირებაა და ისეთი, რომ საჯარო კომენტარი გავაკეთე, ნამდვილად არ ხდება, მადლობა. ბატონ დავით, რითი აიხსნება, რომ ის ადამიანები შემცირებულები ვინც არიან, განსხვავებული შეხედულებების მქონე ადამიანები არიან? ბატონ დავით, ეგ გიგითხარით, არა, საჯარო კომენტარი ხდება, მადლობა. ხდო მაგარი. მიუჯეს ყრაბიონა. იმას უყარეს? ბატონო ზო. უყარეს უკვე. კი, საკონსტიტუციოს უმართ. მე ვერ ეროვნულ ბანკზე უნდა ჩავიდე. აი ისეთ რა თქვენიც მაინტერესებს, თუ შეიძლება თქვენს რომ მითხრათ, რამდენად სიმართლე შეესაბამება. აა ბატონო, არჩა გვეწერე მით. სამწუხაროა, რომ ის როგორც საზოგადოებრივ ცხოვრებაში და პოლიტიკაში ამ თავისთავად ნორმალურ და ჯანმრთელ პროცესს თან ახლავს ხოლმე ის, რაც პოლიტიკას სხვაგანაც ახლავს თავს. ბინძური ბრალდებები, ცილისწამება, უსინდისო კამპანია. სამწუხაროა, რომ ზოგიერთი ჩვენი თანაგუნდელი ასეთ კამპანიაშია ჩართული და იყენებს სწორედ ივანიშვილისთვის, სუსისთვის დამახასიათებელი ბინძური სიძულვილის კამპანიას. გიგა ბოკერია ნაციონალური მოძრაობის შიდა სამზარეულოში არსებულ დაპირისპირებას არ აღიარებს, ამბობს, რომ პარტიაში მხოლოდ განსხვავებული შეხედულებებია. თუმცა, როდესაც ცილისწამებაზე საუბრობს, საკუთარ თანაგუნდელს ჩიორა თაქთაქიშვილს გულისხმობს, რომელიც ბოკერიასგან განსხვავებით სერგო რატიანისადმი მიმართულ მორიგ Facebook სტატუსში დაპირისპირების კონკრეტულ ფაქტებზე ამახვილებს ყურადღებას.
ჩემი სტატუსი ეხებოდა პარტიის არაფორმალურ მართველს, რომლის დავალებითაც ეს ხალხი გაუშვის სამსახურიდან. იქნებ ტყუილია, რომ რეგიონული დეპარტამენტის თანამშრომლებს პირადად დაურეკედა პასუხი მოთხოვე შენთან შეუთანხმებლად, რატომ გამოხატეს საჯაროდ პოზიცია დიდი ყრილობის მხარდასაჭერად. ამის მერე რატომ გიკვირს, რომ ამ ადამიანების შემცირების მიზეზი სწორედ მათი პოზიცია მგონია და არა სხვა რამ. ან იქნებ ის არის ტყუილი, რომ კობა ხაბაზი დაიბარე კაბინეტში, სადაც მას გიგა ბოკერია დაახვედრე. შენ გახვედი გიგამ კი კობას, საქმის გარჩევა დაუწყო ერთ-ერთი აქტივისტის ფეისბუქის პოსტის გამო, რომელიც საერთოდ არ იყო თავისუფალი ზონის წევრი, და ბოლოს დაემუქრა: პარტიაში თუ მოვა, ფიზიკურად გავუსწორდები და ხალხსაც ვაორგანიზებ ამისთვისო. როგორც ირკვევა, გიგა ბოკერიას გაღიზიანება პარტიის ერთ-ერთი წევრის ზვიად კუპრავას მხრიდან სოციალურ ქსელში საჯაროდ გამოხატულმა პოზიციამ გამოიწვია, რის გამოც რატიანმა და ბოკერიამ კობა ხაბაზი დაიბარეს და დატუქსეს. ამ ფაქტს მორიგი ფეისბუქ პოსტით თავად ზვიად კუპრავაც ადასტურებს. დემოკრატიის იმით სამოფარებულმა ბოკერიამ დაიბარა კობა ხაბაზი და უთხრა, რომ მე სადაც მნახავს, იქ გადამივლის, რომ ფიზიკურად გამისწორდება და ამისთვის ის სპეციალურად ხალხს აორგანიზებს. აღნიშნულ მუქარაზე მან კობასგან შესაბამისი პასუხიც მიიღო და უთხრა, რომ ზვიად ბიზნესი არ ეშინია და არჩენი შეეშინდება, მაგრამ აუცილებლად გადაცემ შენ რასაც ამბობო, მადლობა კობას ამისთვის. გიგას კი ვეტყვი, შენ ავტორიტეტს წარმოადგენდი, დღეს შემთთვის როგორც დიდი უმრავლესობისთვის ნული ხარ. შესაბამისად შენი მუქარები და მავნიაზრები შენსავე თანამოაზრეებს მოუყევი, თუნდაც ემზარკვეციანს. ბოკერიასთან მომხდარ ინციდენტს ადასტურებს თავისუფალი ზონის ლიდერი კობა ხაბაზიც, რომელიც ისევე როგორც ჩიორა თაქთაქიშვილი ამ საკითხზე სატელევიზიო კომენტარს არაკეთებს. განცხადებაში ის ამბობს, რომ გიგა ბოკერიამ გააფრთხილა, თუკი ფეისბუქ პოსტის ავტორი ზვიად კუპრავა პარტიის ოფისში მივიდოდა, ის საკადრის პასუხს მიიღებდა და ამ მიზნით ადამიანთა ჯგუფის ორგანიზება ხდებოდა. სერგო რატიანმა დაიბარა კობა ხაბაზი და შემდეგ თქვენ ასე ვთქვათ დაგვდით მას და თქვენ შორის მოხდა დაპირისპირება. არა, სრული სიცრუეა ეგეც. ბატონ სერგო, რა შეიძლება აი კონკრეტულ ინციდენტზე საუბრობ და ქალბატონი ჩიორა თქვენ და კობა ხაბაზთან დაკავშირებით? აბსურდზე. ანუ ესეთი ფაქტი არ მომხდა რა? აბსურდი სრულიად. მიუხედავად ლიდერების მცდელობისა, შენიღბონ ნაციონალურ მოძრაობაში არსებული განხეთქილება, ბოკერიას და სააკაშვილის მხარდამჭერ ფლანგებს შორის დაპირისპირება დიდი ხანია გასცდა პარტიის ფარგლებს და ის ყრილობის მოახლოების პარალელურად უფრო ღრმავდება. ბრძოლა პარტიისთვის მას შემდეგ გახდა თვალსაჩინო, რაც ნაციონალების ნაწილი ყოფილი პრეზიდენტის და პარტიის თავმჯდომარის მიხეილ სააკაშვილის მოწოდების წინააღმდეგ წავიდა და პარლამენტში შევიდა. ამასთან დღის წესრიგში ახალი თავმჯდომარის არჩევის საკითხიც დადგა. პარტიაში განხეთქილება გიგი უგულავას ციხიდან მოწერილმა წერილმაც გააღრმავა, რომელშიც მან თანაპარტიელებს ახალი თავმჯდომარის არჩევისკენ მოუწოდა. ეს ავტომატურად მიხეილ სააკაშვილის პარტიული საქმიანობიდან ჩამოშორებას ნიშნავდა. ის დევნილია თავისი ქვეყნიდან, ამას არ აქვს საშუალება და კანონით არ აძლევს საშუალებას, რომ იყოს ამ პარტიის თავმჯდომარე. მე ვთვლი, რომ ახალი თავმჯდომარე არ უნდა იქნას არჩეული და უნდა დარჩეს ის სტატუს კვო, რაც დღეს არის. როგორც ჩანს, ნაციონალურ მოძრაობაში გაყრის პროცესი საკმაოდ მტკივნეულად მიმდინარეობს. დღეისათვის ცნელია პროგნოზირება, თუ ვინ დარჩება გამარჯვებული, გიგა ბოკერია თუ მიხეილ სააკაშვილი. 30 ნოემბერს ნაციონალური მოძრაობის პოლიცსაბჭომ ხანგრძლივი მსჯელობის შედეგად გადაწყვეტილება ფართომასშტაბიანი ყრილობის სასარგებლოდ მიიღო, რომელიც 20 იანვარს გაიმართება იმ ფორმატით, როგორც ეს პარტიის დამფუძნებელს მიხეილ სააკაშვილს სურდა, 7000 დელეგატის მონაწილეობით. მაშინ როდესაც ბოკერიას გუნდი ყრილობის ჩატარებას მხოლოდ 2000 დელეგატით გეგმავდა, მომავალ ყრილობაზეც სავარაუდოდ განხეთქილების თემა კვლავ ახალი თავმჯდომარის არჩევის საკითხი იქნება. ძირითადი საკითხია ყრილობაზე გადაწყდეს, თუ ვინ არის ის ადამიანი, ვისი ხელმძღვანელობითაც ერთიანი ნაციონალური მოძრაობა უნდა შეცვალოს ქვეყანაში არსებული რეალობა. შესაბამისად, ჩემი აზრით და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი თანაპარტიელების და იმ 500000 ამომრჩევლის 90% აზრით, ეს ადამიანი დღეს არის მიხეილ სააკაშვილი. სწორედ ამ ადამიანს ძალუც შეცვალოს ის რთული ეკონომიკური მდგომარეობა, პოლიტიკური მდგომარეობა, რაც ჩვენ ქვეყანაშია სოციალური ფონი, და დარწმუნებული ვარ, რომ ახალი ადამიანების მომხრობა სწორედ ამ ადამიანის ლიდერობის პირობებში არის შესაძლებელი. ხო, ხას დაუჭერთ ბატონ სერგის შეცვლას და თქვა მაგალითად დავით ბაქრაძეს. მე დავაფიქსირე ჩემოზე, მე მგონია, რომ პარტიას უნდა ყავდეს ახალი თავმჯდომარე. მიშას ფლანგად წოდებულმა ნაციონალური მოძრაობის წევრებმა, კობა ხაბაზმა, ნუგზარ ციკლაურმა და ჩიორა თაქთაქიშვილმა ყრილობისთვის მზადება უკვე აქტიურად დაიწყეს. 13 დეკემბერს ქუთაისში პარტიის ადგილობრივ აქტივს შეხვდნენ და საკუთარი პოზიციის მხარდაჭერისკენ მოუწოდეს.
საბოლოო ჯამში პარტიის სამომავლო გეგმებთან დაკავშირებით გადაწყვეტილება სწორედ ამ ადამიანებმა უნდა მიიღონ პარტიის აქტიურმა წარმომადგენლებმა. ქრისტიანობას გაუმარ! გაუმარ! როგორც ჩანს, ნაციონალურ მოძრაობას შიდა და გარე ასპარეზზე კიდევ არაერთი ბრძოლის გადატანა მოუწევს. მათ შორის ყველაზე მნიშვნელოვანი და მწვავე სავარაუდოდ 20 იანვარს 7000 დელეგატით დაგეგმილი ყრილობა იქნება. ფაქტია, რომ არც ერთი ფლანგი უკან დახევას არ აპირებს.